საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში პოეტ ანა კალანდაძის დაბადებიდან 100 წლის თავისადმი მიძღვნილი საიუბილეო საღამო გაიმართა. შეხვედრა მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტმა აკადემიკოსმა როინ მეტრეველმა გახსნა. დამსწრე საზოგადოებას სიტყვით მიმართა ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტმა დანიელმა. ღონისძიების მონაწილეები ანა კალანდაძის ცხოვრებასა და შემოქმედებაზე საუბრობდნენ. საიუბილეო საღამოზე გაიმართა დოკუმენტური ფილმის ჩვენება სახელწოდებით „იდუმალება ანას პოეზიაში“. ღონისძიებას თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორი, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძე, აკადემიკოსები, მწერლები, ანა კალანდაძის ოჯახის წევრები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ანა კალანდაძის სახელი, მისი პოეზია, მისი ყოველი ხსენება ყველა ქართველში თან და ყველა ქართულ ოჯახში არის ნამდვილი დღესასწაული. იმ პირველივე დღიდან, როდესაც ქალბატონმა ანამ წაიკითხა ლექსები 1946 წლის 25 მაისს. აღმოჩნდა, რომ ომის შემდგომ ეს იყო ნამდვილი დღეობა მთელ საქართველოში. აი რაღაც ფურორი მოახდინა ერთმა სტუდენტის, მაშინ სტუდენტი იყო ბოლოკურსელი, ამ ლექსებმა და მას შემდეგ ქალბატონი ანას სახელი ქართული პოეზიის დიდ თანავარსკვლავედში, აი უზარმაზარი თანავარსკვლავედია ქართული პოეზიის და ბრწყინავს ამ თანავარსკვლავედში შეუდარებლად. და მართლაც ეს არის განსაკუთრებული მნიშვნელობის, განსაკუთრებული წონის პოეტი, მას აქვს ჭეშმარიტი პოეზია, რომელსაც დრო არათუ აკლებს რაიმეს, ფერებს, ჟღერადობას და ასე შემდეგ, არამედ ყოველი წლის და აგერ უკვე საუკუნის გასვლის შემდეგ უფრო მეტ მნიშვნელობას იძენს. და აი მე გეტყოდით, რომ დღეისათვის თუ შეიძლება ყველაზე უფრო აქტუალური იყოს პოეზია და პოეტი, ეს არის სწორედ ანა კალანდაძის სახელი და მისი პოეზია. ბედნიერება, როცა პირადად იცნობ დიდ კლასიკოს, როცა ის უმცროს მეგობრად გთვლის და მაგალითია შენი ცხოვრებისა. ქალბატონი ანა ის პოეტი იყო, რომელიც სიცოცხლეშივე აღიარა საქართველომ, ლექსებად და სიმღერებად მოეფინა ქართულ სულს და რომლის შემოქმედებას დაბერება არ უწერია. მე ბედნიერი ვარ, რომ ვიცნობდი ქალბატონ ანას, ვიყავი მისი ერთ-ერთი დიდი იუბილის რუსთაველის თეატრში ორგანიზატორი და ბედნიერი ვარ, რომ ქალბატონი ანას თვისებებიც ვიცოდი, გარდა მისი უმშვენიერესი პოეზია. მაღალთა თავდაბლობაო, ის ამბობს ერთ ლექსში, თუ ვინმე შეეძლო მაღალთა თავდაბლობა, ეს იყო ქალბატონი ანა. 45 წელი გავატარეთ მე და ანამ ერთ ჭერქვეში. და მიუხედავად ასაკის სხვაობისა, 15 წლით უფროსი იყო ანა ჩემზე, მიუხედავად ამისა ძალიან მალე დავმეგობრდით და უკვე როგორც მეგობრები ისე ვიყავით. ანა იყო ჩემი უახლოესი ადამიანი და მე ვიყავი იმისთვის უახლოესი ადამიანი. სიყვარული გააყოლა ხალხმა და ბედნიერი ვარ, რომ ანას არ ივიწყებენ და ალბათ არც არასოდეს არ დაივიწყებს ქართველი ხალხი. საქართველოში ზამთრის ტურისტულ სეზონზე სექტორში არსებულ ვითარებასა და გასტრონომიული ტურიზმის პოტენციალზე მედია ჰოლდინგ კვირას პრეს-კლუბში დღეს გამართულ პრეს-კონფერენციაზე გასტრონომიული ტურიზმის ექსპერტმა ისაუბრა. როგორც ქეთი კვიჭიძემ აღნიშნა, საკმაოდ დატვირთულია ზამთრის კურორტები და კარგი სეზონი აქვთ. მან გასტროტურიზმის მიმართულებით გასული წელი შეაჯამა და 2025 წლის გამოწვევებზეც ისაუბრა. გასტრონომიული და რურალ ტურიზმის ასოციაციის დამფუძნებელმა ქეთი კვიჭიძემ მადრიდში გამართულ საერთაშორისო გასტრო კონგრესზეც ისაუბრა. მისი თქმით, ქართული პროდუქციის მიმართ ინტერესი მაღალი იყო. განსაკუთრებული ყურადღება გამოიწვია თხილმა და გუდისხველმა. შევაფასებ 2024 წლის ბოლოს. არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე რთული იყო, რაც შეეხება თვითონ ზამთრის სეზონს, გუდაური, ბაკურიანი და ზამთრის კურორტები საკმაოდ დატვირთული არის და კარგი სეზონი აქვს, როგორც თვითონ აღნიშნავენ, 100%-იანი დატვირთვაც კი იყო სასტუმროებში და რა თქმა უნდა რესტორნებშიც. ძირითადი პრობლემა მაინც უფრო თბილისზე მოდის. შარშა მაგალითად კახეთში ისედაც დავარდნილი იყო თვითონ სტუმრების სტუმრიანობა და უფრო მეტად გაზრდილი იყო აჭარა.
მას მოყვებოდა თბილისი ხა თავისთავად, იმიტომ რომ ცენტრი არის და კარგი დატვირთვა იყო ყაზბეგი გზებოდ ცხეთამთიანეთზე. ქუთაისიც ნორმალურად იყო, სხვათა შორის ქუთაისი ძალიან წამოიწია რამოდენიმე წელია გასტრონომიული კუთხით. ერთადერთი, რაც ვთქვათ, ესე გვაიმედებს არის აჭარა, ისევ აჭარაში პოლონეთიდან ჩარტერები არის დანიშნული და ფიქრობ, რომ როგორც შაშან წელსაც უფრო მეტი იქნება აჭარაში დატვირთვა და მოთხოვნა. გასტრონომიული კონგრესი Madrid Fusion-ი არის, ესე ვთქვათ, ძალიან მაღალი დონის კონგრესი არის თვითონ გასტრონომიის სფეროსთვის. ჩვენ უკვე მეორე წელია, რაც მონაწილეობდით. ხონდა წაღებული ღვინის სტენდი, პროდუქტები ქონდა წაღებული გასტრონომიული პროდუქტები და ასევე შეფები, რომლებმაც გასტრონომიული პროდუქტებით მოგვიმზადეს სხვადასხვა კერძები და გამოსვლა ქონდა მულტიფუნქციურ სცენაზე და ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა. სოფლიოში უამრავ ადამიანს აწუხებს თმის ცვენა. სპეციალისტების მტკიცებით არსებობს საშუალება, რომელიც თმის პათოლოგიური ცვენის, ალოპეციის რისკს აქვეითებს და აჩერებს. აქ საუბარია ავოკადოს სეტზე. მათი განმარტებით, თმის ცვენა შეიძლება იყოს დაბერების პროცესის ბუნებრივი ნაწილი და ამაში სანერვიულო არაფერია. თუმცა ის ასევე შეიძლება იყოს გამოწვეული სტრესით, წონის კლებით და რკინის დეფიციტით. ბრიტანეთის ჯანდაცვის ორგანიზაციის სპეციალისტების განცხადებით არსებობს მკურნალობის რამდენიმე მეთოდი, რომლებიც შეიძლება ალოპეციის შეჩერებაში დაეხმაროს ადამიანს. თმის ზრდის სტიმულირების ერთ-ერთ ყველაზე მარტივ გზად ისინი ავოკადოს ზეთის გამოყენებას ასახელებენ. სპეციალისტების განმარტებით, ავოკადოს ზეთი სავსეა ნუტრიენტებით, რომლებიც აუმჯობესებს თმის მდგომარეობას. ზეთში შემავალი ცხიმოვანი მჟავები არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი თმის მდგომარეობის გასაუმჯობესებლად.